მაყურებელს წარვუდგინო ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრები, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, New Hospitals-ის დიაგნოსტიკური და ინტერვენციული რადიოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი მალხაზ მიზანდარი, მოგესალმებით ბატონო მალხაზ, და მედიცინის აკადემიური დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ასევე New Hospitals-ის დიაგნოსტიკური და ინტერვენციული რადიოლოგიის დეპარტამენტის ექიმი ქალბატონი თამთა აზრუმელაშვილი, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. Და მოდი პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან. Რა არის ინტერვენციული რადიოლოგია და რა სამედიცინო ჩარევას გულისხმობს, აი მაყურებელს რომ უფრო დეტალურად აღხსნათ? ინტერვენციული რადიოლოგია ნიშნავს ჩარევების წარმოებას რადიოლოგიური, ანუ ვიზუალიზაციის მეთოდების გამოყენებით, რაც თქვენ აღნიშნეთ სავსებით სამართლიანად, რომ საშუალებას გვაძლევს რიგ შემთხვევაში, მრავალ შემთხვევაში თავიდან ავიცილოთ ქირურგიული ჩარევა. აქ მინდა გამოვყო ორი მიმართულება, ეს არის დიაგნოსტიკური მიმართულება, რასაც მცირე ინვაზიურს ვერ უწოდებთ პირიქით. ინტერვენციული რადიოლოგიის დიაგნოსტიკა ნიშნავს ბიოფსიას, რაც თქვენ სამართლიანად აღნიშნეთ, და ეს ინვაზიაა. Მაგრამ იმ მეთოდების შემთხვევაში, როდესაც მკურნალობას ვატარებთ, ეს ნამდვილად ცირე ინვაზიური, ანუ დამზოგველი ჩარევებია. ერთი სიტყვით, მანიპულაციები, რომელიც ტარდება გამოსახვის მეთოდთა კონტროლით, წარმოადგენს ინტერვენციული რადიოლოგიის კომპეტენციას. Არ შეიძლება არ გამახსენდეს ჩემი სტენტირებაც, ალბათ ამაში გადის, იმიტომ რომ მე მაშინ ქირურგს მოუთხოვე, რომ მოებრუნებინა ჩემთვის მონიტორი და მე ნახა, როგორ შედიოდა სტენტი ჩემს სიღრმეში. Და თქვენთან მინდა გადმოვიდე კითხვით, რას გულისხმობს მაგალითად სიყვითლით მიმდინარე დაავადებები? ახლა ვიცით, რომ ძალიან ბევრი დაავადება არის დაკავშირებული სიყვითლესთან, და სწორედ აი ეს მეთოდები როგორ შეიძლება გამოვიყენოთ თუნდაც სამკურნალოდ ან კიდევ თქვენ დიაგნოსტიკისთვის? Да, თვითონ სიყვითლე არის სიმპტომი, რომელიც თავს იჩენს სხვადასხვა დაავადებების დროს. თავდაპირველად ხდება შარდის გამოქება, შემდეგ უკვე თვალის სკლერები ყვითლდება და ბოლოს უკვე ყვითლდება კანი. ამას პაციენტი ადვილად ამჩნევს და რიგ შემთხვევაში ამას ემატება ხოლმე ქავილიც. თუმცა განვითარების მექანიზმის მიხედვით სიყვითლეები იყოფა ორ ჯგუფად. პირველ ჯგუფს მიეკუთვნება პარენქიმული სიყვითლეები. რას ნიშნავს ეს მაყურებელს რა უხსნათ? დიახ, ეს როდესაც დაავადებაზეა დამოკიდებული. მაგალითად პარენქიმული სიყვითლეები ვითარდება სხვადასხვა ჰეპატიტების დროს, ასევე ღვიძლის დაავადებების დროს, ასევე ღვიძლის ციროზის შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს. თუმცა პარენქიმული სიყვითლე ინტერვენციული რადიოლოგიის სამიზნეს არ წარმოადგენს და ანუ ამაზე არ შევჩერდებით. მეორე ჯგუფია უკვე ეგრეთ წოდებული მექანიკური სიყვითლეები. ასეთ პაციენტებს უნვითარდებათ სხვადასხვა დაავადებების შედეგად მექანიკური სიყვითლე, მაგრამ ერთი მთავარი აერთიანებთვის, რომ სიყვითლის გამომწვევი მიზეზი აქვთ ერთნაირი, ანუ სიყვითლე ვითარდება უშუალოდ სადინრის დახშობის გამო. ნაღვლის ბუშტთან შეიძლება იყოს კავშირში? ნაღვლის ბუშტთან იმდენად არ არის კავშირში, რამდენადაც სადინარი. სადინართან, მე ვიგულისხმე სადინარი ნაღვლის. დიახ, სანაღვლე სადინრის მექანიკური დახშობის გამო შესაძლებელია განვითარდეს მექანიკური სიყვითლე. არა, თირკმლის არა. უბრალოდ იმ წუთში წავიდა ჩემი ესე იგი ფიქრი იმისკენ, რომ რადგან სადინარია, კენჭი შეიძლება იყოს გასაგებია. კი, მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს კენჭმა დაკეტოს სადინარი, შეიძლება იყოს თქვა სიმსივნურმა პროცესმა დაკეტოს სადინარი. ანუ მიზეზი ძალიან ბევრია. უბრალოდ განვითარების მექანიზმი აქვს ერთი, ეს ხდება მექანიკურად და სწორედ ამ პაციენტები მიეკუთვნებიან იმ ჯგუფს, რომელიც საკმაოდ ეფექტურად ხდება მათი მკურნალობა ინტერვენციული რადიოლოგიის სხვადასხვა მეთოდების გამოყენებით. და ბატონო მახაზ, აი ზუსტად ამ კითხვით მინდა თქვენთან გადმოვიდე. რა სახის ჩარევებს მიმართავთ სიყვითლით მიმდინარე დაავადებების სამკურნალოდ? და ძალიან საინტერესოა, ტრადიციული ქირურგიისგან რით განსხვავდება? აი ზუსტად საკვანძო კითხვაა, და იმისთვის რომ ეს უფრო თვალნათელი გახდეს, რადგანაც ვიზუალური აღქმა აადვილებს ამ ყველაფერს, მე თქვენის ნებართვით. კი ბატონო. დაფასთან მოვალ და უფრო ადვილად ასე ვთქვათ ავხსნით ამ ყველაფერს. მოდით ძალიან სქემატურად ასე ვთქვათ წარმოვიდგინოთ, აი ეს არის ღვიძლი, მოგეხსენებათ ყველაზე დიდი ორგანო, გლანდულური ჯირკვლოვანი ორგანო ადამიანის ორგანიზმში. აქ მე მოდით ავიღებ
მწვანე ფლომასტერს რო პირობითად აღნიშნოთ სანაღლე გზები ხომ? ეს არის გვიძლის მარჯვენა მხარე, მარცხენა, მარჯვენა წილი, მარცხენა წილი. Მოდით დავხატოთ აი ეს სქემატურად სადინრები მარცხენა წილში, ისინი გადადიან მარჯვენას, ქმნიან მარცხენა სადინარს. Გავაკეთოთ იგივე მარჯვნივ სქემატურად, რომ ყველასთვის გასაგები იყოს. Სხვათაშორის ამას უწოდებენ ხოლმე ბილიარულ ხეს, იმიტომ რომ ხეს გავს. ეს გამოდის საერთო სადინარი, რომელსაც აქ უკავშირდება ნავლის ბუშტი, ეს საერთო სადინარი მოგეხსენებათ, ჩადის 12 გოჯაში, ხომ? კი ბატონო. 12 გოჯა ნაწლავში. აი ასე, აქ ჩვენ დავხატოთ ასევე უჭუკანა ჯირკვალი სქემატურად. Панкреასი. დიახ, панкреასი, რომელსაც ქართულად უჭუკანა ჯირკვალი ჰქვია. რადგანაც გასაგებია. ხო, კუჩქვეშასაც ეძახოთ ნეჩი. კუჩქვეშა, დიახ, იმიტომ რომ როგორ მიუდგები, თუ ადამიანი დგას, მაშინ კუჩ უკანა და თუდაც. აი, კუჩქვეშა. მოკლედ. ამასაც აქ თავისი სადინარი აქ, панкреასის სადინარი, რომელიც აი აქ არის დვრილი, რომლის საშუალებითაც ეს გადადის ნაღველი და გადადის панкреასის წვენ. Модит, ახლა ჩვენ ფოკუსირებული ახან სიყვითლეებია ჩვენი თემა. Модит, ვისაუბროთ სიყვითლეებზე. Ესე იგი, რა შეიძლება იყოს მიზეზი მექანიკური სიყვითლის? Თამთამ უკვე აღნიშნა, რომ მექანიკური სიყვითლე ნიშნავს, რომ მოხდა სადინრის დახშობა. შესაძლებელია ამის მიზეზი იყოს კეთილთვისებიანი პროცესი, როგორიც არის კენჭების არსებობა ნაღვლის ბუშში. ამ დროს ერთ-ერთი კენჭი შეიძლება წამოვიდეს და აქ ვეღარ გაეტიოს, რადგან როგორც გითხარით, აქ არის სარქველი, ხო? რომელიც ფატერის დრილი, რომელიც აწესრიგებს ამ ნაღვლის გადადენას. აი ასეთ შემთხვევაში ეს კენჭი გამოიწვევს აქ გაფართოებას. Რაღაცა დროის შემდეგ ეს იწვევს სიყვითლეს, რომელიც გამოვლინდება კლინიკაში. კი ბატონო. მოდი დავფოკუსდეთ ჯერ კეთილთვისებიან პროცესზე, რა შეგვიძლია გავაკეთოთ. კეთილთვისებიანია ეს სიყვითლე თუ ავთვისებიანი გენეზის? მთავარი არის ის, რომ მოხსნათ ეს სიყვითლე, რადგანაც არაფერი ვარ გაუკეთოთ, უბრალოდ სიყვითლის გამო შეიძლება დაიღუპოს ადამიანი, რადგან დიდი ხანი სიყვითლე იწვევს ღვიძლის პარენქიმის ფუნქციების პრობლემას, მოშლას და მოგეხსენებათ, ღვიძლი თუ არ მუშაობს, ადამიანი იღუპება. ასე რომ თუ კი სიყვითლე განვითარდა, მაშინ რა მოხდება, იცით? აი ეს სადინრები გაფართოვდება. სადინრები იწყებს გაფართოებას, რაც რა თქმა უნდა ჩანს რადიოლოგიური კვლევის მეთოდებით და რადიოლოგიური კვლევის მეთოდებითვე შესაძლებელია ამ პრობლემის სადინრების დეკომპრესია. კი ბატონო. რაც ძალიან ასე ვთქვათ, ერთი შეხედვით მარტივად ხდება, შევდივართ აი ამ სადინარში. ხო. ეს კანის ზედაპირია, დამიზნებით შევდივართ ნემსით სადინარში, მე აქ მიემართება გამტარი მავთული, რომლის გაყოლებითაც საბოლოოდ აი აქ ჩადგება ესეთი მადრენირებელი კათეტერი, რომელსაც ხრელები აქვს აი აქ ბოლოში. კი ბატონო. ამის შედეგად გამოდის ეს ნაღველი გარეთ. ნაღველის გამოსვლა იწვევს იმას, რომ ხდება დეკომპრესია სანაღვლე გზების, ღვიძლის ფუნქციების აღდგენა და აი მერე უკვე, როდესაც ამას მივახცევთ, ანუ ორი ეტაპია. პირველი არის დეკომპრესია სანაღვლე გზების და მერე ამ ბლოკის მოხსნა. თუ ეს გვაქვს, თუ საქმე გვაქვს აი ამ სიტუაციასთან, როდესაც გვაქვს აქ კენჭი, მაშინ რა შვებით? მაშინ ეს კენჭი ან უნდა ჩვენ ჩავაგდოთ ზემოდან, ან შესაძლებელია არსებობს მოგეხსენება ენდოსკოპიური მეთოდი, როდესაც აი ამ აი აქ შევა ენდოსკოპისტი და აქედან ჩაჭრის ამ ფატერის დრილს, რომ ეს კენჭი ადვილად ჩავარდეს. მაგრამ თუ კი მიზეს წარმოადგენს სიმსივნური პროცესი, მოდი წითელი ავიღოთ ფლომასტერი, ასე და ამგრძალავი ფერი და აი აქ დავხატოთ აი ესეთი სიმსივნური წარმონაქმნი, რომელიც სამწუხაროდ ხშირია პანკრეასში, პანკრეასის კიბო მოგეხსენებათ და ეს პანკრეასის კიბო 70%-ში ვითარდება ხოლმე პანკრეასის თავში, მიაწვევა ხოლმე ამ სადინარს და იწვევს სიყვითლეს. პირველი ეტაპი იგივეა და შემდეგ რა ხდება? შემდეგ, ნუ
Orio de zâmbit, ide vitui rom, nebismieri clinicuri problema, unda gadat zâdes multidisciplinuri ganfude. Romesit chedis, ratkma unda chirurgiz, da cuen tanav shomlob, ratkma unda chirurgeptan da endoscopisteptan da polast. Rogadat zâde barom, es pacienti ari operabeluri. Mașin ametabze zâde ba cueni monatileoba am pacientis managementi. Magram, samțu harot, aia simțivine e biro, de să spunem, de bam, holot, 8% și are și să zilebeli home radicaluri ceareva. Ratom, imitoro, swaganari, gavcele bulies, tasulies, simțivine, anda localura ceas dilia sizar vopsi, rizgamut, misim, oțile bașe uzlebeli, ai mașin, struldeba, eseti ceareva. Mașin, cu era zare, stente, albat, cardiologie, problema zbulis, hobdit. Igive nairat, șeguizilia stenti, ceavagainu taiac, gadavide taiac cu aierit, tormet gujași, da aiac ceavagainu taiseti stenti. Specialuri stente biarsebops, metalist, tvidgașladi, nitinoli stentebi, romelis uzunul ops amis ganvladubas. Tan am stenti ceavagainu bizdros, ciun vahtent, kidev, ablacia, smuțua, sam simsimnisa. Cu accentul luminurii electrodii, romlii sașuale bitați, ești ce s-a zilebelia. Idevertiream, samțu harotes bloke, șei zileba ari cosac, șei leba i cosac. Ai, simsimine, i cosac, localizebul. Es razgamuițus, roert mai țigan gati și au sam sa dinar. Am sa cuanzu adgila si cos? Da, zusta da i am sa dat șehri, sa din rebi șehri, confluenci sa reși, tu mohta e sambavi. Mașin. Și să vă amintiți, de ei, ori, sami, da, odhi madreni rebeli, ceare, va șesa zlebeli, da, știi, des pacienți. Ideea e că ori, va seti pacienti, tu operabeluri, a handa, ha, nahe, oare, guizili, moici, reba, mascuia, hemi, hepatectomia, da, cu atât, i s-a haos miznat, mis, cam o geam teleba, radicaluri, urnalobis metodia. Mașin, pacienti, Midis, kada dis, asta tot chirurgiul management. Zalian, didi ma dobe, zalian sa interesai ca n-am duat, am is vizualuri. Ramide, zic, kithot rom, reabilitatis, period, reabilitatis, proces, rodisat, a ies, o da ferit, kad chatar de baho, da, ha bat nu alhat vaxan, da, pzanaro, nu tu la parakia, tu gata, este nagleba din vaziur, șerevez. Ai, Raul Pirate Sobax, amistana metod reabilitatis, context. Intervențiul radiologiei sam cornalul ceareu, rogor cu ea ugnișnet, mi-e cu tevam, țire invaziu ceareu, atac cu stam, țire invaziu ruba, nișna, mete dam zogos. Și să vă amisat, reabilitații procese, supro, han mucole de martivia. Umbrele șemtova și reabilitația, am tardevam, holod manipulații șemtomi, ramudeni mesati, ani dacă e roebit. Șemtova ta umbrele soba și arsaci roebene, spaciente, hospitalizația asta, imau edres, ubrunde bien, schorebiș, ce un ritm sta. Albat să-ți ruac dava metoda canmar tot rutcuat, ai iset în zime și în club ziară rehola parachi, rudlicat, batonim alhaz la parachi, da vreau să ilustrați-o, rogur hleba, șesla, amatuim să din asta. Cum ți-a ești ce are, mai în țire invaziurie, da, da, de bi simți mi smiu hedeva, te pacienta bi imau edrese, ți-a rebiat. Iba, tu ca să gebi. Salia s-a interesat informația, mi viret, mi-am gonit, da mi viret, ce n-am acurebe, mai didi ma dobaro, mi cavit, ce n-i stomrebi. Didi mă dloba aset, im nișnălovani informații, ismă ce da vizituiți, da, vă mă o să-i